Umzimesi tragedia imereci, Terjolis municipalitetis, sopel Zeda Sazanoshi, ahalgazrdebis ekskursia, 4 adamianis daghupvit dasrulda. Studentebi da skolis mostavleebi, sopelshi chanchkeris dasatualierebvlat chavidnen, ra drosats ert-ert me-12 klassels molipul kvaze pekhi dautsurda. Tragedia sopelshi stored amtsutebidan daiqo. Irakli Vachiberadze imqopeba tragediis adgilas da akhlais kronologiurat moguqoba, rogor vitardeboda moulenebi sopel Zeda Sazanoshi. Ჩვენი მადგილის მიმდებარე პერიმეტრზე ვიმყოფებით, სადაც გუშინ შემზარავი ამბავი მოხდა. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლება, ეგრეთ წოდებული ქადაგიძის რაფის ჩანჩქერიდან 4 ადამიანის ხედარი ამოასვენეს. Არსებული ინფორმაციით, ზემო იმერეთიდან თერჯოლაში სტუმრები იმყოფებოდნენ, რა დროსაც სტუმრებმა და მასპინძლებმა გადაწყვიტეს, რომ აღნიშნული ჩანჩქერი დაეთვალიერებინათ. ერთ-ერთ სტუმარს კი ქვაზე ფეხი დაუცურდა, რომელიც ჩანჩქერში აღმოჩნდა. დაღმარების მიზნით სხვა პირებიც გადაეშვნენ. Ერთი ადამიანი კი სანაპიროზე დარჩა, სწორედ მან განახორციელა ზარი 112-ში. მისი ზარი საფუძველზე დაიწყეს მაშველებმა სამძებრო სამაშველო ღონისძიებები. Თუმცა საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებმა მხოლოდ ერთი პირის გადარჩენა მოახერხეს და ის თერჯოლის ავადმყოფოში არის მოთავსებული და მისი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. 4 ცხედარი კი რამდენიმე საათიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ ჩანჩქერიდან ამოასვენეს და სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში გადაასვენეს. Marto ეს გავიგე რომ გადავარდა შემთხვევით და მე მისაშველებლად გადავარდი მეტი არის. Უბრალოდ ეგ ვიცი რომ ფეხი დაუსტა ახალგაზრდა გოგოსო და мама გადახტა მისაშველათო და მეც ვერაფერს ვერ გეტყვი. ადგილობრივები არიან ხო ნაწილი თერჯოლაში? კი ნაწილი მამაშვილი მე მგონი ადგილობრივია და ისინი სტუმრები არიან. გამონრას ყოფილიან ჩამოსული მეგობრებთან ერთად ოჯახში. დიახ. საზანოში აღარ ახლოს ცხოვრობენ. Realizat acțiune, zarața este varis cadagi de safia, sa zanoși ac. Cargisa na javia, da, vede, surat se vizgada sa javia, da, este da ust, afeh. Cada ur, da, tragi mie și la meore, da, guli, alvat, guli ca usc, da, ur, zambove. Da, mere, ia mas meore, smi cu ada, ierti pe xaid, da, șuilia mogea, ki spatron. Da, ce nevi, da, i gupne, ne ti guia na hez, da, ce nevi, adren. Odhi are gardat sul. Odhi are gardat sul. Ori ustumari ari da ori ujaks. Savaraudot es stumari bavshi ra vinc iqo tiatori da chamosuli mas da utsurda pekhi. Chavida maspinzeli ase votkhat sashvelat es mamagatsi romelits ro gulit avamtqopobda da operatsiebi iqo. Savaraudot es katsi gulit gardaitsvala. Ami qvelapes am fakti shemsre vinc iqven ik es akhalgazdebi miekhmaren bavshebi ra tavisi gadaqvetilebit da moxte egeti fakti ra suli qo 6 adamiani 6-dan 2 tsotskhali ari 4 gardatsvili aris. Terjolis municipalitetei ეგრეთ წოდებული ქადაგიძის რაფი, ეს ის ჩანჩქერია, სადაც უსაფრთხოების ნორმები დაცული არ არის. Ადგილობრივები ამბობენ, რომ შესაძლებელია მსგავსი ტრაგედია ნებისმიერ დროს განმეორდეს. მომხდარზე კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო. Მადლობა, ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ტრაგედიის ადგილიდან პირდაპირ ეთერში. Bulingis gakhshirebuli faktebis skolebshi mtavars mshobeli daukavshirda romelits detalurat qveba rogor gauszordnen mishuls tanaklaselebi fizikurat. Tumtsa shabatis mtavaris etershi gasuli reportaji arasrulzlovnebis chagulis mkholod ert shemtkhovas asakhavs. Mshoblebi sul upro da upro ghiat saubroben problemis mashtaburobaze da pasukhis mgeblobas sastavlo datsesebulebebis administratsias akisreben. Mozardebis mier chadenili danashaulebis mzart statistikas prokuraturis ofitsialuri monatsemebi დასტურებს. დავით კობიძე მოამზადა რეპორტაჟი სკოლაში ბულინგის შემთხვევაზე და ახლა ის შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. დავით, საინტერესოა რა სწובה თავად მშობელი და რა სისტემურ ხარვეზებზე საუბრობენ განათლების ექსპერტები. Ფაქტი თბილისის ერთ-ერთ საჯარო სკოლაში მოხდა შაბათის მთავარს არასუსლონის მშობელი თავად დაუკავშირდა როგორც დედა აგვიყვება ჩვენთან საუბარში რამდენიმე თვის წინ მის არასუსლოვან შვილს მის თანაკლასელები თავს დაესხნენ და სასტიკად გაუსწორდნენ რის შედეგადაც 10 წლის ბავშვმა ტვინის შერყევაც კი მიიღო როგორც მოზარდის დედა ამტკიცებს სკოლა ამ ფაქტის დამალვას ცდილობდა და მშობლების ინფორმირება დროულად არ მოახდინა და მშობლებმა ფაქტის შესახებ მომხდარის შესახებ მხოლოდ მას შემდეგ გაიგეს მისი მეორე შვილისგან რაც მოზარდმა სამი დღის შემდგომ ტრავმის შედეგად გონება დაკარგა. ამბახტი ამ მომხდარის გადამოხდა თუ არა რეალურად ფაქტი გადამოწმებისთვის თბილისის ერთ-ერთ საჯარო სკოლაში მივედით ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ ამ საჯარო სკოლის სრულ იდენტიფიცირებას არ ვახდენთ დირექტორი ადგილზე არ დაგხვდა თუმცა როგორც საგანმანათლებლო დაწესებულების
Directorii ჩვენთან სატელეფონო საუბარში ყვება ფაქტს ადასტურებს, თუმცა უარყოფს მშობლის ყველა ბრალდებას. Რაც შეეხება განათლების საკითხებზე მომუშავე ექსპერტებს და ასევე ბავშვთა უფლებადამცველებს, იურისტები მიუთითებენ, რომ განათლების სამინისტროს და სახელმწიფოს არ აქვს შესაბამისი მექანიზმი, რაც სკოლაში უსაფრთხო გარემოს შექმნას უზრუნველყოფდა და მოზარდებს მიერ ჩადენილ დანაშაულის სტატისტიკას შეამცირებდა. Ar არის პრევენციის მექანიზმები ისეთი ეფექტური, რაც მაგალითად მინიმუმამდე დაიყვანს ბავშვთა შორის ძალადობას და ბავშვების ძალადობას საგანმანათლებლო სივრცეში. Ბავშვებს აქვს უფლება, რომ დაცული იყვნენ ძალადობისგან ნებისმიერ ადგილას. Და ეს დაცვის უფლება ნიშნავს, რომ სახელმწიფომ ყველა ზომა უნდა მიიღოს იმისთვის, რომ ბავშვები არიდებული იყვნენ როგორც ძალადობას დასრულების მხრიდან, ასევე ერთმანეთ შორის ძალადობას. Თუმცა სკოლებში არ არის ინტენსიური საგანმანათლებლო ღონისძიებები იმგვარი, რაც მაგალითად ეფექტური იქნება ბულინგის საწინააღმდეგოდ. Სახელმწიფოს ეფექტური მექანიზმების არარსებობის პირობებში ჩვენ მხოლოდ სტატისტიკებს ვითვლით. Მოზარდების მიერ ჩადენილ დანაშაულზე შაბათის მთავარ არხს სიუჟეტი არაერთხელ მოუმზადებია. არასრულწლოვნების მიერ ჩადენილ გახშირებულ დანაშაულის ფაქტების და მზარდ სტატისტიკას ადასტურებს თბილისის საქართველოს პროკურატურას ოფიციალური სტატისტიკით. Მადლობა, დავით კობიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Გაუქმდა თუ არა რუსების მიერ დაგეგმილი კონფერენცია თბილისში? 6-7 მარტს დედაქალაქში პუტინის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციას სასტუმრო პულმანში საერთაშორისო ფორუმი უნდა ჩაეტარებინა, თუმცა ცნობილი გახდა, რომ აქსის თაუერი ღონისძიებას აღარ უმასპინძლებს. Როგორც სასტუმროს განცხადებაშია ნათქვამი, მას შემდეგ რაც მენეჯმენტისთვის ორგანიზაციის შესახებ დამატებითი ინფორმაცია გახდა ცნობილი, მათ კონფერენციის სასტუმროს სივრცეში ჩატარებაზე უარი თქვეს. ირაკლი ბახტაძე მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვერთ ხდება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რამდენად შესაძლებელია, რომ ღონისძიება სხვა სივრცეში ჩატარდეს და საბოლოოდ არ გაუქმდეს? Სწორედ ეს არის ახლა მთავარი კითხვა. გაუქმდა თუ არა ნამდვილად პუტინისტების მიერ დაგეგმილი საერთაშორისო კონფერენცია? რამდენიმე საათის წინ გავრცელა თავად პულმან თბილისმა განცხადება, სადაც ვკითხულობთ, რომ საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, მას შემდეგ რაც საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, რომ 6-7 მარტს ამ ლოკაციაზე გამართებოდა პუტინისტების მიერ დაგეგმილი საერთაშორისო კონფერენცია და რასაც მოყვა საზოგადოების პროტესტი, ამის შემდგომ ამ სასტუმროს ადმინისტრაციამ მიიღო გადაწყვეტილება და გააუქმა მათ მიერ დაგეგმილი ღონისძიება. თუმცა ეს ნამდვილად არ არის პირველი ერთადერთი ლოკაცია და არ არის გამორიცხული, რომ საქართველოს მასშტაბით სხვა ლოკაციაზე ჩაკტარდეს პუტინისტების მიერ დაგეგმილი საერთაშორისო კონფერენცია. სასტუმროს მიერ გავრცელებული განცხადების შემდგომ ვლადიმერ პუტინის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციის წარმომადგენლებმაც გავრცელეს განცხადება, სადაც ვკითხულობთ, რომ მათთვის დამოუკიდებელი მიზეზებით გაუქმდა საქართველოში კონფერენცია, თუმცა არ აკონკრეტებენ ისინი მიზეზებს, თუ რა იყო მთავარი მიზეზი, რის გამოც ამ სასტუმროს ვარი უთხრა პუტინის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციას საერთაშორისო კონფერენციის ჩატარებაზე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ ღონისძიების ორგანიზატორები და სპონსორები იყვნენ ის კომპანიები, რომლებიც არიან სანქცირებულები, მათ შორის ბაზის ბანკიც იყო ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი მსხვილი დაფინანსებელი. მას შემდეგ რაც ეს ინფორმაცია მედიისთვის გახდა ცნობილი, საზოგადოებაში დიდი პროტესტი მოყვა და შესაბამისად სამოქალაქო აქტივისტები, საზოგადოების დიდი ნაწილი გეგმავდა 7-7 მარტს უფრო სწორედ ამ ტერიტორიაზე ფართომასშტაბიან საპროტესტო აქციას და როგორც ჩანს ადმინისტრაციის წარმომადგენლებს და თავად პუტინისტებს საზოგადოების ამ საპროტესტო აქციის შეეშინდათ და შესაბამისად ამიტომაც გაუქმდა ეს საერთაშორისო ორგანიზაცია. თუმცა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ არის დაზუსტებული, ნამდვილად არის თუ არა გაუქმებული ეს ორგანიზაცია, მხოლოდ ვიცით ის, რომ არ ჩატარდება პულმან თბილისში, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ პუტინისტების მიერ დაგეგმილი საჯარო ლექცია საქართველოს მასშტაბით სხვა ლოკაციაზე გამართოს. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, სურს გაცნობოთ, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენთვის ცნობილი გახდა დამატებითი ინფორმაცია კონფერენცია Open Talks-ის შესახებ, სასტუმრო პულმან თბილისი Axis Towers-ის მენეჯმენტმა მიიღო გადაწყვეტილება აღნიშნული ღონისძიება აღარ ჩატარდეს სასტუმროს ტერიტორიაზე. გადაწყვეტილება კონფერენციის გაუქმების შესახებ, მიუხედავად პოტენციური ფინანსური შედეგებისა, ხას უსვამს პულმანის ერთგულებასა და ურყევ მხარდაჭერას საერთაშორისო თანამშრომლობისა და
ღირებულებების პრინციპებისადმი. LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონის მიღებას ვაპირებენ, იმედერო პირველ რიგში რუსეთუმეებს შეიხება ამ ქვეყანაში და ამგვარ პროპაგანდას აკრძალავს, რასაც ახლა ეს ადამიანები აკეთებენ. სინამდვილეში მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენი ხელისუფლება არანაირ ქმედებას არ აკეთებს არც ერთი მიმართულებით რუსეთთან ურთიერთობას გულისხმობ იმ პროპაგანდას დამძლას, რომელიც მათ შორის გავლენას ახდენს ჩვენს კონფლიქტურ და ოკუპირებულ რეგიონებზე. ის პროპაგანდა, რომელიც მოდის რუსეთისგან, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება არაფერს არ უპირისპირებს და მათ შორის ახალისებს ამ ყველაფერს, უკვე საშინაო დიდი პრობლემა ამ ქვეყანაში, ქვეყანაში, რომლის 20%-ზე მეტის ოკუპირებულია და რომელიც ნორმალური ქვეყნების მოქალაქეებს ექცევა ცუდად და რუსებს ექცევა ძალიან კარგად. მე არ ვიცი რა შეიძლება ემსახურებოდეს ეს წინასწარ დაგეგმილი რუსული კონფერენცია, მაგრამ ამ ყველაფერს საგანძლო ფუნქცია არ ექნება, ამ ყველაფერს ხვდებით ჩვენ და სამწუხაროდ ეს არის პროვოკაცია, პროვოკაცია, რომელიც შეთანხმებულია ხელისუფლებასთან და ისინი ცდილობენ, რომ წინასაარჩევნოდ შექმნან ილუზია თითქოს და არსებობს რაღაც რადიკალური ჯგუფები, რომელსაც სურს არა აგრესორთან არის განწყობილი სხვა ქვეყნის მოქალაქეებს მიმართ და ესე არ არის. არსებობს საზოგადოების ჯანსაღი პოზიცია, საზოგადოებას არ სურს, რომ საქართველოში, თბილისში ჩავატაროთ ჩვენ რუსული კონფერენციები, პროპაგანდისტული სხვადასხვა ღონისძიებები, რომელიც ემსახურება ამ ქვეყნის მოღალატეობრივ ინტერესს და არ სახელმწიფო ინტერესს. რუსული საკრუიზო ლაინერი აღდგენილი ფრენები ოკუპანტ ქვეყანასთან და ახლა უკვე საჯარო ლექციები. მათ შორის უნდა გავიხსენოთ ლავროვის შვილის ქორწილი ყვარელში, რომელსაც საზოგადოების დიდი პროტესტი მოყვა. შესაბამისად, ამჯერადაც რუსეთის მოქალაქეების მიერ დაგეგმილ კონფერენციასაც პროტესტი მოყვებოდა და სწორედ ის გახდა მთავარი მიზეზი, რის გამოც პუტინისტებმა უარი განაცხადეს საქართველოს ტერიტორიაზე კონფერენციის ჩატარებაზე. თუმცა ბუნებრივია, ეს არ არის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში დაზუსტებული ინფორმაცია. ვიცით მხოლოდ ის, რომ პულმან თბილისში არ ჩატარდება რუსების მიერ დაგეგმილი კონფერენცია და არ არის გამორიცხული, რომ საქართველოს სხვა ლოკაციაზე ვიხილოთ ამ ადამიანების მიერ დაგეგმილი ეგრეთ წოდებული საჯარო ლექცია. მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დარღვევები ჯანდაცვის სამინისტროში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჯანდაცვის სამინისტროს და მის კონტროლს დაქვემდებარებული უწყებების ფინანსური ანგარიშგების აუდიტი ჩაატარა. ირკვევა, რომ 2022 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით სამი კლინიკის მიმართ სასამართლო საქმე აღიძრა. თუმცა საავადმყოფოს მიმართ დაკისრებული ჯარიმა არც სამინისტროს ბუღალტრულ რეესტრებში ასახული და არც ფინანსურ ანგარიშგებაშია წარდგენილი. ნანი სისვაძე მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ნანი, კიდევ რა დარღვევებია აუდიტის დასკვნაში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მუშაობის ხარვეს ამსავლენს? თათია, მნიშვნელოვანი დარღვევები გამოკვეთა აუდიტის სამსახურმა, კერძოდ კი იმ პერიოდში, როდესაც ზურა ბაზარაშვილი ხელმძღვანელობდა ჯანდაცვის უწყებას და არ მხოლოდ სამინისტროში, არამედ ამავე სამინისტროში შემავალი სეპების ანგარიშგება, ფინანსური მდგომარეობა, ქონების განკარგვა შეისწავლა აუდიტის სამსახურმა და დაასკვნა, რომ ფაქტობრივად ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს ინფორმაცია იმ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ ობიექტებზე, რომელსაც ფლობს არაერთი უწყება და კონკრეტულად არ აქვს წარმოებული ანგარიშგება ის ფინანსური დეტალები, რომელიც სხვადასხვა უწყების მუშაობას ადგენს და შესაბამისად არაერთი ხარვეზი გამოკვეთა ჯანდაცვის სამინისტრომ ჯანდაცვის სამინისტროს მუშაობაში აუდიტის სამსახურმა და კონკრეტულად ეს ეხება მაგალითად ინვენტარიზაციის საკითხს, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს ინფორმაცია კონკრეტულად თუ რა სახის მარაგებს ფლობს და იმ შემთხვევაში თუ კი აქვს ამაზე ინფორმაცია, ხშირად ეს მარაგები არის გამო უსადეგარი და ამის მაგალითად მოყავს სოფელ რუხში, მცხეთის მუნიციპალიტეტში განთავსებული ერთ-ერთი ასეთი საწყობი, სადაც დაახლოებით 36,000-მდე ღირებულების მარაგი ინახება, თუმცა ამასთან დაკავშირებით თუ რატომ და რა მდგომარეობაში არის ეს მარაგები, ჯანდაცვის სამინისტროსგან აუდიტის სამსახურმა ვერანაირი დასაბუთება ვერ მიიღო. ასევე არის საუბარი დებიტორულ ანგარიშებზე, გრძელვადიან და მოკლევადიან ფინანსურ აქტივებზე, რომელთან დაკავშირებითაც ასევე ვერ მიიღო აუდიტის სამსახურმა კონკრეტული ინფორმაცია, თუ სად და როგორ გაიხარჯა ეს თანხები. დოკუმენტაცია არის არასწორად შედგენილი. ყველაფერ ამასთან დაკავშირებით კი ექსპერტები აცხადებენ, რომ პასუხისმგებელი არის ზურა ბაზარაშვილი და კონკრეტულად ის პირები, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტროში შემავალი სიპებს ხელმძღვანელობენ და რომელთა მუშაობაშიც აუდიტმა ხარვეზები დაადგინა და აუცილებელი არის მათი შეფასებით, რომ ამ პირების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს.
აღნიშნული დასკვნა აჩვენებს, რომ ჯანდაცვაში არის სისტემური პრობლემები და ეს სისტემური პრობლემები უკავშირდება სახელმწიფო საბიუჯეტო თანხების აღრიცხვას და ასევე სახელმწიფო ქონების აღრიცხვას. სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო არ აღრიცხავს დავალიანებებს, არ იცის რა ქონება გააჩნია, არ იცის რა ღირებულების ქონება აქვს და ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა პასუხი უნდა აგოს იმ ადამიანებმა, რომლებიც იმ წლებში ხელმძღვანელობდნენ ჯანდაცვის სამინისტროს და ზოგადად მთავრობის მუშაობაზე იყვნენ პასუხისგებლები. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს აუდიტის დასკვნა არ მოიცავდა საერთოდ საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამას. ამიტომ აქ შედება ლეგიტიმური ეჭვირო, სულ მცირე აქ საუბარი გვაქვს არაპროფესიონალისტთან, დოკუმენტაციის და საბუთების წარმოების არცოდნასთან, ან შესაძლებელია აქ იყოს უფრო ძიმე დანაშაულის ნიშნები, რაც არის არამიზნობრივი ხარჯვა და ამიტომ ხომ არ არის არეული ეს დოკუმენტაცია და ამიტომ ხომ არ მოხდა დამალვა სხვადასხვა დოკუმენტაციის. აუდიტის სამსახური ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებით მიმართავს და მოუწოდებს, რომ გაამკაცროს კონტროლის მექანიზმი სხვადასხვა უწყებებში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ექვემდებარება, ვინაიდან ასეთი დარღვევები შემდგომში არ განმეორდეს. მადლობა. ჯანდაცვის სამინისტროში არსებულ დარღვევებზე ნანი სისვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკვე მეორე დღეა პროტესტია ზუგდიდში, სადაც სოფელ ნაწულუკუს მოსახლეობა ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს. ადგილობრივები რუხის საავადმყოფოდან მეთადონის პროგრამის ცენტრის სოფელში გადატანას აპროტესტებენ. როგორც აქციის მონაწილეები ყვებიან, პროგრამის ყველა ბენეფიციარი მანქანას მართავს და ისინი მაღალი სიჩქარით გადაადგილდებიან, რაც საფრთხეს სკოლისა და ბაღის მოსწავლეებს უქმნის, ვინაიდან სასწავლო დაწესებულებები მეთადონის ცენტრის ახლოს მდებარეობს. ვაპროტესტებ მეთადონის პროგრამა, არ ვიცი რა ქვია, გაიხსნა აქ 1500 ადამიანი დაადის თვალებ გადმობრუნებული, არ მინდა ჩემმა პატარა ბავშვებმა, შვილებმა, 200 მეტროში სკოლაა, ბაღია, როგორ გავზარდოთ შვილები, დაგვეხმარეთ, თხოვთ მთავრობას, არ მინდა მე შეროზია გამდირდეს და ჩვენ დავიწვათ. არ ჩნდება ჩვენ სოფელში ასეთი ამბავი, ასეთ პატარა მცირეწლოვანი ბავშვი ვიყავთ, დიდები არიან, ჩვენ შვილებმა რო გაიარონ ქუჩაზე, იმისო გვეშინოდეს, არ მინდა ჩვენ. ისეთი ტერიტორიები, სადაც დასახლებული ადგილი რო არის, გაიყვანონ. იქ გამკურნონ, გამოუყონ მუნიციპალიტეტმა, გამოუყოს ავტობუსი, მოემსახუროთ. კი აი იმას კი არ ვაპროტესტებთ, ესენი ისა გადასახლებელი და სასიკვდილო კი არ ვიმეფებთ. გამკურნონ, მაგრამ ასე ახლოს არა, შვილები გვეზრდება, შვილიშვილები გვეზრდება, სკოლა, ბაღია, ესენი ყველა მანქანას მართავენ და საშიშროებას ხედავენ. ის საქართველოს მოსახლეობა უნდა იყოს ჯანმრთელი, საღი, მოაზროვნე, სწავლული და არა უსწავლელი. სპეცოპერაცია სამეგრელოში, ზუგდიდის სენაკის ცენტრალურ მაგისტრალზე სოფელ ნოჯიხევის მონაკვეთთან დიდი რაოდენობით კონტრაბანდული სიგარეტის შემოტანის ბრალდებით სამი პირი დააკავეს. მთავარის ინფორმაციით, სპეცოპერაცია გამთენიისას ფინანსურმა და ზუგდიდის პოლიციამ ჩაატარა. ამოღებულია 35 ყუთი უაქციზო სიგარეტი, რომელიც სავარაუდოდ ზღვით ყულევის სანაპირო ზოლის გავლით ხობის სოფელ თორსაში შემოიტანეს, საიდანაც კონტრაბანდული სიგარეტი ქუთაისში უნდა გაიტანათ. იტალიაშიც ქურდობის მცდელობისთვის საქართველოს ორი მოქალაქე დააკავეს, ადგილობრივი მედიის ინფორმაციით. ქართველები რეჯო დი კალაბრიაში მდებარე ერთ-ერთ ბინაში ფაქტზე დააკავეს. პოლიცია მეზობლებმა გამოიძახეს, რომლებმაც დაკეტილი ბინიდან საეჭვო ხმაური გაიგეს. ქურდობის მცდელობის გარდა დაკავებულებს ბრალად ედება ცხვისი ქონების დაზიანება და იარაღის უკანონობა. Tensión contra el líder del grupo que se cree que está en Italia Nacional y la Fiscalía Anticorrupción y en ella participan además de la Policía Nacional, la Policía Francesa y Europol. En robos en domicilios en nuestro país y actúan a nivel internacional. Se esperan arrestos también en Georgia y se ha dictado orden contra el líder del grupo que se cree que está en Italia Nacional y la Fiscalía Anticorrupción y en ella participan además de la Policía Nacional, la Policía Francesa y Europol. En robos en domicilios en nuestro país y actúan. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში სამ საათზე დაბრუნდება ჩვენ.